șeni s-a de încărpit, da arța șeni vei mzgavsi sa. Mi alcuni cărpeps, magram, patun obizina, tkven mașin gamocnit, kartveli kacis komagat, rota sașueli arsaidan čanda da imedis ukanaskneli schivic kvdeboda. Mă tkven zraprisis personaji monihart, romelic karda karda iareba, ყველა მსურველის ოცნებას აგროვებს, ქართული ორნამენტებით მორთულ ხონჩაზე აგროვებს, რათა ოქტომბრის შემდგომ ჩვენთან ერთად რეალობა დააქციოს. მეც ამაქვს ოცნება და მინდა აქვე გითხრათ, თან პირობად ჩამოგართვათ, რომ იგი აუცილებლად შესრულდება. Scola, სადაც მე 17 წელი დირექტორი ვიყავი და იქედან სულ ახლახან მიმაბრძანეს, იმიტომ რომ თავისად ვერ მიგულეს 1947 წელს აშენდა. Იქ ახლაც მაშინ შემოტანილი ხის მერხები დგას. Იქით ისეთი სასწაულო გარემოა, მტერს და მოყვარეს ერთად რომ ატკენს გულს. Ჩემი ოცნება, ჩემი მოსწავლეები 21 საუკუნის სკოლაში სწავლობდნენ. Მინდა ეს ოცნება მიხდეს. მიუხედავად იმისა, რომ მე სერტიფიცირებული მასწავლებელი ვარ, მაინც ვთვლი, რომ ეს გამოცდები ვერ ეხმარება ვერუზრუნველყოფს პედაგოგების მაღალ კვალიფიციურობას. Აუცილებელია შეიცვალოს ჩემი ადრეთ მიდგომა მასწავლებელთა გადამზადებისათვის. ბატონებო, სად გაგონილა განათლების სისტემა პროფესიული გაერთიანებების გარეშე? აუცილებელია პროფკავშირების ჩამოყალიბება, რათა დაცული იყოს ყველა მასწავლებლის და იქ მომუშავე პერსონალის უფლებები. Unde am octez განათლების სისტემის decentralizația? Kide vreau minda gitrat. Gen, eti pira, da abdivar guri soplepsi, da zali am bevri gaciru e guli adamiani în nahe. Magra mima și ți dau tundiro, ai am sa soțar cu atile bidan, da gaciru e bidan. Gurule bise viu morf gamohaus. Șefătrează, arta erti mohuțe publicații. Celeb დაკოჟრილი garujuli sahit gaz jocze დათნობილი და პოლემიკაში არ ერთვება, არ პასუხობს არაფერზე და ჩვენ საუბრობთ და ცოტა ხნის მერე მოვიდა და მეუნება: ქალბატონო გედინო, გადამრევს ეს ხალხი, ამ კაცს არც მოქალაქეობა აქვს და არც პასპორტი, რამდენს რაღაცას არ უგონებენ და გაღლიტეს კაცი, წაართვეს ყველაფერი და ამას პასპორტი რომ ისე რასიზამსო. მერე რაღაც მაჟორიტარი დეპუტატების თემაზე ჩამოვარდა ლაპარაკი, ნუ გურულებმა ხო ყველაფერი იციან ჩვენზე უკეთ, ვიდრე სხვამ და ყველა პოლიტიკოსზე უკეთ და რა გინდაო ნენაო, ერთმა ქალმა გვითხრა, გადასარევათა ყველაფერიო. Imistan amagari canoni mi-au mi-go, parlamentul unde romelio, ca vicmeiro, e ciuenda. Ai so, cu ediro, cu gata sa ce mi tore, cu amot suim de bodit, mancani danda, ciuenda am de vermu obțăutit. Asta e xep sa gebe, neseni. Ai ca șparga ca și unde ce am venit, să dăm de la. Rats tavaria, erti cuira sanam guria și ciamovido di erti cuira imereti soplep și viare. Uki dure si gaci ruebam na heikat, i se vero gorț guria și. Magram, tvela ze și ema zurtuneveli, da dam tvunveli, o situaro guașineve. Raspuia guașineve, hofno. Ana prisar și geșindet. Șeșine buli, adamiane, bicuepana, zvera și neve. Cuen ana prisar unda guașinodes. Ჩვენ სიკეთე უნდა დავაბრუნოთ, სიყვარული მზე უნდა დავიბრუნოთ გულებში და ამას ეს გუნდი გააკეთებს. ჩვენ მზე უნდა დავინახოთ ყველა მჯერ ჩვენ გულებში და მერე ავანდებთ ამ მზეს ჩვენს სამშობლოს თავზე. და კიდე ერთი რამ, ერის გამოც მე დღეს აქ დგევარ თერჯოლაში, ჩვენ
ერთიანი კოლონა რო უნდა დაძრულიყო ტროტუარზე ვისხედით მე და ჩემი თანამებრძოლები და ერთი ქალი შეუნიშნე ესე ხან წინ და უკან დადიოდა და მერე მოვიდა ჩემთან და მითხრა რომ უკაცრავათო შავი მაისური ხო არა გაქვთ ოცნებისო და კი მაქვს მეთქი და რომ შევხედე სურათი ეკეთა გულზე მე ვთქვი ქალბატონო თქვენი ვინ არითქო და ჩემი შვილიაო მითხრა და მე დასაკარგი აღარაფერი არ ამაქო შავი მაისური ჩაიცვა და ჩვენთან ერთად წამოვიდა ჩადგა კოლონაში ამის გამო მდევარე ხომ არ და მოდით ეხლა ერთად ვთქვათ ყველამ რომ მე მეყოლება ბევრი შვილები შვილი შვილები მათი შვილები და მთელი სოფელი ჩვენ ვიქნებით მერე იმათ ეყოლება შვილები და შვილიშვილები და ასე უსასრულო და უსაბამო და მთელი ქვეყანა